კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებს მედიაციის ცენტრის წარმომადგენლები შეხვდნენ. სტუმრებმა აუდიტორიას მედიაციის ცენტრის მნიშვნელობაზე, სპეციფიკაზე, საგანმანათლებლო მიმართულებებსა და სამომავლო გეგმებზე ესაუბრნენ. ვფიქრობთ, რომ ძალიან ნიშანდობლივია ის, რომ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი ჩაება ჩვენთან ერთად და მედიაციის როგორც ინსტიტუტის განვითარებაში საქართველოში. შეხვედრა იყო საკმაოდ ნაყოფიერი, შესაბამისად გაიმართა დისკუსიები ფილმის ჩვენებასთან დაკავშირებით, სტუდენტებმა გამოთქვეს თავისი აზრი და ვფიქრობ, რომ შემდგომი თანამშრომლობა იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი და სიკეთის მომდანი. შეხვედრის ფარგლებში სასწავლო ფილმის პრეზენტაცია გაიმართა. ფილმი საოჯახო მედიაციის თემას შეეხებოდა. მასში პოლონეთის მედიაციის ცენტრის ექსპერტ-მედიატორები მაყურებელს საკუთარ გამოცდილებას უზიარებდნენ. ძალიან საინტერესოდ წარიმართა დღევანდელი შეხვედრა. გავეცანით მედიაციის ცენტრის მნიშვნელოვან მოვლენებს. იმედია მომავალშიც გაგრძელდება ეს პროცესი. ასევე იყო ფილმის ჩვენება, სადაც განხილული იყო მედიაციასთან დაკავშირებული საკითხები. შეხვედრის მეორე ნაწილი კითხვა-პასუხის რეჟიმით წარიმართა. აუდიტორიის კითხვები საქართველოში მედიაციის ცენტრის განვითარებასა და ამ პროცესში სტუდენტების ჩართულობას შეეხებოდა. შეხვედრისას მომავალი თანამშრომლობის გეგმებიც განიხილეს.